კარგად ვჩალარ და ვიდეოც იწერება. ეს წუთია მოვედი სამსახურიდან, მოკეთ გადარბენებზე ვარ მთელი დღე, სახლი, სამსახური, სახლი, სამსახური. და პლუს ტელეფონში არ არის ადგილი, რომ ჩამეწერა ვიდეო და გადავწყვიტე, იწერება? ვინმე მითხრათ, რომ იწერება. იმედია იწერება. და ტელეფონში არ არის ადგილი და გადავწყვიტე პირდაპირ ეთერში გასვლა. იმიტომ რომ წინა საღამოს, როცა ჩამომივიდა პროდუქცია, უხმო ვიდეო ჩავწერე, იმის გამო რომ არავინ არ შემეწუხებინა და არ გამეღვიძებინა. ვინმე მითხარით, რომ იწერება ერთი ორი სიტყვით. მოკლედ იწერება თუ არ იწერება, მე ვილაპარაკებ. და მინდოდა გამეცნო პროდუქცია, რომელიც ჩამომივიდა თბილისიდან. თბილისში გვაქვს ძირითადი ოფისი, სათაო ოფისი და შეკვეთიდან ორ-სამ დღეში ჩამოდის კომპანია Forever Living Products-ში, რასაც შევუკვეთავთ, ორ-სამ დღეში ნებისმიერ რეგიონს მიეწოდება პროდუქცია. საქართველოს ფოსტა ემსახურება და შაბათი კვირა თუ არ დაემთხვა, ანუ არასამუშაო დღეები, ჩვეულებრივად ორ-სამ დღეში ჩამოდის პროდუქცია. მოკლედ, თავიდან გაგეცნობით, მე ვარ ეკატერინე, ვინც არ მიცნობ, წარმოვადგენ ამერიკულ კომპანია, გლობალურ კომპანიას Forever Living Products. ეს კომპანია გახლავთ 47 წლის და საქართველოში ოფიციალური წარმომადგენლობით უკვე მერვე წელია, რაც შემოვიდა. და საკმაოდ კარგად მოიკიდა ფეხი, თუმცა საქართველოს მოსახლეობის მხოლოდ ერთმა თუ ორმა პროცენტმა იცის ამ კომპანიის შესახებ და ვიტყვი, რომ ის აწარმოებს ალოე ვერას ბაზაზე და ფუტკრის პროდუქციის ბაზაზე დამზადებულ პროდუქტებს, 100% ნატურალურს, ბიოს, საკვებ დანამატებს, თავის მოვლის საშუალებებს, კანის მოვლის საშუალებებს, ჰიგიენის მოვლის საშუალებებს, პროდუქცია სპორტსმენებისთვის, წონის კონტროლის საშუალებებს, ერთი სიტყვით ძალიან ბევრ სეგმენტს მოიცავს და ეს ყველა პროდუქტი გახლავთ 100% ნატურალური და დღეს მთელ მსოფლიოში ვიცით რა მდგომარეობაცაა, რითაც ვიკვებებით და გვინდა თუ არ გვინდა, ჩვენ რო შევივსოთ მიკრო თუ მაკრონუტრიენტების ნუტრიენტები ჩვენი ორგანიზმი, ამით რო შევივსოთ, გვიწევს საკვები დანამატების მოხმარება, მაგრამ საქართველოში სამწუხაროდ იქიდან გამომდინარე, რომ ეხლახანს დაიწყო ბიოდანამატებზე საუბარი, კოვიდის შემდეგ წამოვიდა უფრო ბიოდანამატებზე მოთხოვნილება, აქამდე არ ვიცი შეგიმჩნევიათ თუ არა, აფთიაქებში ბიოდანამატების სექცია არასოდეს არ იყო, მაგრამ კოვიდის შემდეგ უკვე საგრძნობლად თითქმის ყველა აფთიაქში არის ცალკე ადგილი ბიოდანამატებისთვის განკუთვნილი და ძალიან ბევრ კომპანიას შემოაქვს საქართველოში უკვე ბიოდანამატები და ესეც იქიდან გამომდინარე, რომ საჭიროება მოითხოვს. და მაგრამ კომპანია Forever Living-ი არც ერთ სააფთიაქო ქსელში არ შედის, მხოლოდ აი ჩვენ წარმომადგენლები პირველ რიგში ვართ მომხმარებლები ამ პროდუქციის და შემდეგ ჩვენს შედეგებს ვუზიარებთ სხვა ადამიანებს. და დავიწყოთ ახლა პირველი, რითაც ცნობილია კომპანია Forever Living Products-ი, ეს გახლავთ ალოეს წვენები. ეხლა მე ამ წუთას ორი სახის ალოე მაქვს წარმოდგენილი. პირველი ალოე, ეს ყვითელ ბოთლში, რომელიც არის ჩასხმული, ეს გახლავთ 97.3% სუფთა ალოეს რბილობი. კომპანია Forever Living Products-ი არის ერთადერთი კომპანია, რომელსაც აქვს პატენტი პასტერილიზაციაზე, ანუ ფაქტიურად დაუმუშავებელი სახით შემოდის ჩვენამდე, მოდის ჩვენამდე და არც ერთ სხვა კომპანიას აი ეს პატენტი არ გააჩნია, მხოლოდ არის მხოლოდ და მხოლოდ კომპანია Forever Living Products გააჩნია ეს პატენტი და ის არის მონოპოლისტი კომპანია, ანუ რას ვგულისხმობ, ის არის მას აქვს მიწები, ნაკვეთები, მსოფლიოს 80% ალოეს ნაკვეთების ეკუთვნის კომპანიას. ის არის ვერტიკალურად ინტეგრირებადი, ეხლა განვმარტავ ამ სიტყვას, ანუ ჩვენამდე მოდის პირდაპირ კომპანიისგან. არ ყავს შუამავალი, მის მფლობელობაშია მიწა, ნედლეული, გადამზიდი კომპანია,. კომპანიები, ლოჯისტიკა მის ხელშია, საჰაერა თუ სახმელეთო ლოჯისტიკა მის ხელშია და ოფისები 170 ქვეყანაშიც, ოფიციალური წარმომადგენლობითა ყველა ქვეყანაში შესული და ყველა ოფისი არის მის მფლობელობაში. ანუ ჩვენ პირდაპირ კომპანიისგან ყველანაირი შუამავლის გარეშე ვიძენთ პროდუქციას. და ალოეს წვენი, რომელიც ასხია ამ ყვითელ პოტში, განკუთვნილია ძირითადად კუჭნაწლავისთვის და არა მარტო კუჭნაწლავისთვის, იმიტომ რომ მასში შედის დაახლოებით 250 ნივთიერება, სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი ნივთიერება, მაკრო და მიკრონუტრიენტები, ანუ ვიტამინები, მინერალები, ფერმენტები საჭმლის გადასამუშავებლად საჭირო და არა მარტო მაგისთვის, ამინომჟავები, 21 ამინომჟავა შედის და მასში 8 შეუცვლელი ამინომჟავა, რომელიც ჩვენს ორგანიზმს აუცილებლად ჭირდება, ლიგნინები, რომელიც ეხმარება ყველაფერს, რასაც მივიღებთ, იმის შეწოვება. კარებს გავაღებ და გამოვჩნდები. არ მინდა დასრულება, ასე ჩქარ რაღაცა ინტერნეტს მოუვიდა, მოკლედ. ყველა სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი ნივთიერება შედის აი ამ ალოეს წვენებში და განსაკუთრებული თვისება აქვს აი ამ მცენარეს. ის ავსებს ორგანიზმში ყველაფერს, რის დანაკლისსაც განიცდის ჩვენი ორგანიზმი, ანუ ცოცხალი ბაქტერიებით, ცოცხალ უჯრედებით ავსებს ჩვენს ორგანიზმს და აქვს თვისება, საოცარი თვისება აქვს, არ ვიცი, მართლაც საოცარი მცენარეა, ის არჩევს ორგანიზმში კარგ და ცუდ უჯრედებს, ანუ კარგ უჯრედებს კვებავს, რაც საჭიროა იმითი და ცუდ უჯრედებს, თუ კი რამე ჩვენს ორგანიზმში არის ცუდი, ყველაფერს გამოდევნის ორგანიზმიდან და ყველას გირჩევთ, რომ მინიმალური დოზებით ყოველდღიურად მიიღოთ. მე ბავშვებს ვაძლევ მინიმალურ დოზას ყოველდღიურად, ეს არის 30 მილიგრამი და დასრულების მინიმალური დოზა არის 60 მილიგრამი. ერთი სიტყვით, ეს არის საკვები. არ გეგონოთ წამალი, ეს არის საკვები, რომელსაც საჭიროებს ჩვენი ორგანიზმი და აი ამ ალოეში არის დამატებული ვაშლი და შტოში, გარდა იმისა, რომ კუჭნაწლავს წმენს და ჩვენს ორგანიზმს ავსებს იმ მინერალებით, რაც ჩამოვთვალე, პლუს შარდ სასქესო ორგანოებს წმენს, ვისაც გაქვთ ცისტიტი, ვთქვათ, ან ქრონიკული, ან შეძენილი ცისტიტი, ვისაც გაქვთ შარდის ბურჯში ნალექები, მარილის ნალექები, კრისტალებს შლის სხვათა შორის და ძალიან ისე მშვიდად გამოდევნის ორგანიზმიდან, უმტკივნეულოდ გამოდევნის ორგანიზმიდან, რაც მთავარია. და ბავშვებს გემომოსწონთ ამისი და ამიტომ შევუძინე ბავშვებს აი ეს, თუმცა არ ჩამორჩება აი ამ ალოეს, 90% ამაშიც არის ალოეს ცოცხალი რბილობი და მხოლოდ 7% არის დამატებული ვაშლი შტოში და C ვიტამინი და ეს ყველაფერი არის კენკროვანი ხილიდან აღებული. და კიდევ რაღაცა მინდოდა მეთქვა. ხო? ეს ყვითელი ალოე დედიკოს წლები აწუხებს კუჭნაწლავი და ვთხოვე, ძალიან ვთხოვე, რომ გეხვეწებით, ხო, მთელი წლის მანძილზე უნდა დალიო, თუ გინდა რომ შედეგი მიიღო, იმიტომ რომ ის დიდი ხანია, რა ვიცი, რაც თავი მახსოვს, მას შემდეგ კუჭნაწლავის პრობლემები აქვს და 3 და 4 ბოთლის დალევა მას ვერ მოუგვარებს იმ პრობლემებს, რა პრობლემებიც აქვს და ვთხოვე და დამთანხმდა და დედიკო უკვე მეორე ბოთლს ღებულობს აი ამ ალოეს წვენის და ვისაც გაქვთ კუჭნაწლავის პრობლემა, ნებისმიერი სახის კუჭნაწლავის პრობლემა არა აქვს მნიშვნელობა, ყველაფერს აგვარებს, თუმცა ვიცით რომ ეს არ არის წამალი და მას სჭირდება ხანგრძლივი მოხმარება. <laughs> გადავდე გვერდზე. და ჩემი ნიუ-იორკ ჰონდარი, ჩემი საყვარელი დანამატი უნდა გაგაცნოთ. აი ეს დანამატი. დღეს დავამთავრეთ ახალი ბოთლი და აი არც კი გაგვიხსნია, საღამოს დავიწყებთ მიღებას. ნიუ-იორკ ჰონდარს ვურჩევ ყველა ადამიანს. <laughs> იმიტომ რომ ირგვლივ ძალიან ბევრი ვირუსია და პირველ რიგში პარაზიტებთან საბრძოლველად გამოდგება. ეს ორი ბოთლი უკვე გამოვცალეთ, გადავდე გვერდზე და პარაზიტებთან საბრძოლველად დაგჭირდებათ, ანუ გამოგადგებათ, პლუს იმუნიტეტს აძლიერებს, ზედა სასუნთქი გზების პრობლემები ვისაც გაქვთ, თუ კი ვთქვათ ახლახანს გადატანილი გაქვთ ბრონქიტი ან თუნდაც ფილტვების ანთება, თუ კი რამე თქვენს ორგანიზმში არის დარჩენილი, ანუ ზედა სასუნთქ ორგანოებში არის დარჩენილი, ყველაფერს წმენს, არაფერს აღარ დაგიტოვებთ. ბათუმი არის ნესტიანი მხარე, ვიცით, და გვაწუხებს ალერგიები,. წნევები ამ ნესტის გამო და აი ამ პრობლემასაც მოგიგვარებთ. ვისაც გაქვთ წნევები, ვისაც გაწუხებთ წნევები, შეგიძლიათ ნელ-ნელა ჩაანაცვლოთ თქვენი წნევის მარეგულირებელი, იმიტომ რომ სისხლს ათხელებს და თუ კი ორგანიზმში რამე მაღნე არის. ეს იქნება პარაზიტი, ეს იქნება სოკო, ეს იქნება ბაქტერია. არა აქვს მნიშვნელობა, თუ კი რამე ცუდი არის ორგანიზმში, ყველაფერს გამოდევნის ორგანიზმიდან და პარალელურად აქედან გამომდინარე უკვე იმუნიტეტიც ძლიერდება და ეს სამი კაფსულა დღეში არის მინიმალური დოზა დასრულებში, მაგრამ მე ბავშვებს ვაძლევ ორ კაფსულას და უკვე გადავდივართ ერთ კაფსულაზე, იმიტომ რომ ჩვენ ანტიპარაზიტული პროგრამა ჩავიტარეთ ალოესთან ერთად, აი ამ ალოესთან ერთად და რატომ ალოესთან ერთად ეხლავე გეტყვით, იმიტომ რომ როდესაც ეს ნიორქონდალი ორგანიზმში გაანადგურებს, ანუ მოკლავს იმ მაღნე პარაზიტებს, ბაქტერიებს თუ სოკოებს, ისინი ხო რჩებიან ჩვენს ორგანიზმში გარკვეული პერიოდი, ღვიძლში რჩებიან და სხვადასხვა ორგანოებში და აი ეს ალოე უწყობს ხელს, რომ გამოდევნოს ორგანიზმიდან კვერცხებიც კი, ანუ კვერცხსაც კი ატოვებს ორგანიზმში. ამასთან ერთად პარალელურად შეგიძლიათ მიიღოთ ასევე კომპანია აწარმოებს ფუტკრის პროპოლისს, მაგრამ სამწუხაროდ ფუტკრის პროპოლისი უკვე რამოდენიმე ხანია აღარ არის, როგორც კი შემოდის მაშინვე იყიდება, ვერ მოვასწარით ყიდვა და რა შვება ეხლა ეს სამი ერთად. ეს ხო კლავს? და პლუს, როდესაც ჩვენს ორგანიზმში დიდი ხანია არსებობს პარაზიტი, სოკო თუ ბაქტერია, ის ხო ჩვენს ორგანიზმში კვალს ტოვებს, ანთებით კვალს ტოვებს, ხო? და ფუტკრის დინდგელს, ანუ პროპოლისს აქვს თვისება, რომ ის ყველაფერი, რაც კი კვალი დატოვა ორგანიზმში, კვალი დატოვა, შეავსოს, ანუ ბუნებრივი ანტიბიოტიკია ფუტკრის პროპოლისი და ის ყველაფერს ამ ანთებით პროცესებს ალაგებს და ეს კიდე უწყობს ხელს, რომ გამოდევნოს ორგანიზმიდან ყველაფერი, რასაც კი აი ეს რასაც კი ჩვენი ნიორქონდალი მოკლავს. ყველაფერს, არაფერს არ ტოვებს ორგანიზმში, ნელ-ნელა გამოდევნის ორგანიზმიდან და ამიტომ სასურველია, რომ ნიორქონდალი და ალოე, თუნდაც აი ეს ალოე, ამაში არის C ვიტამინი პლუს დამატებული და კიდე ამ ალოეს, ვინც ზრუნავთ თქვენ სილამაზეზე და კანის სიჯანსაღეზე, აქვს როგორი თვისება იცით, ყვითელ ალოეს და ყველა ალოეს, მაგრამ ყვითელს განსაკუთრებით, ვინც ვთქვათ, წყალს არ სვამთ დღის განმავლობაში, ხო? ძალიან ბევრია ჩემს ირგვლივ, ვინც წყალს არ სვამს დროთა განმავლობაში და აღადგენს pH-ს, კუჭნაწლავის pH-ს აღადგენს და უკვე მოთხოვნილება უჩნდება ყველა იმ ადამიანს, ვინც ხშირად სარგებლობს ალოეთი, რომ წყლის მოთხოვნილება, ანუ წყალს ითხოვს ორგანიზმი და პლუს კოლაგენს, აი კოლაგენის ბუნებრივად კოლაგენის წარმოქმნას უწყობს ხელს და კოლაგენი, ვიცით, არის შემაერთებელი ქსოვილებისთვის აუცილებელი და პლუს კოლაგენის რაოდენობა, ჩვენს ორგანიზმში კოლაგენის რაოდენობა განსაზღვრავს ჩვენი კანის ჯანმრთელობას, ანუ ნაოჭები ნაკლებად სჯება, როდესაც კოლაგენით არის შევსებული ორგანიზმი და აი ეს ყველაფერი ბუნებრივ კოლაგენის წარმოქმნას უწყობს ხელს. ბევრს ვლაპარაკობ, მაგრამ პირდაპირ ეთერია, რა ვქნათ. და არ შემიძლია, ეს ამ შეკვეთაში არ იყო, წინა შეკვეთაში იყო, შევუძილე ნანუჩის, იმიტომ ეს არის ფუტკრის მტვერი. და ამ ფუტკრის მტვერში შედის ფუტკრის რძე და თაფლი. და შევუძინე ნანუჩის, იმიტომ რომ სეზონურად აქვს ალერგიული რეაქციები ნესტზე. მაგრამ ნანუჩის გემო არ მოეწონა, არ ვიცი რატომ და დავიწყე მოხმარება მე. მეც მაქვს, მეც მქონდა ალერგია ნესტზე, ყოველთვის სეზონზე მეწყებოდა სურდო გაუთავებელი და ვიტანჯებოდი მოკლედ ამით და დავიწყე მე მოხმარება. აი შეხედეთ, ეს არის დაპრესილი, ცივი პრესის მეთოდით დამუშავებული, არ არის რაიმე გლაზურში, ანუ მინანქარში ამოვლებული, სუფთა ფუტკრის მტვერია, დაპრესილი, გამოდევნილი აქვს ალერგენები, გამოცდილი აქვს ალერგენები, ვინც კი ალერგიული ბრძანდებით შეგიძლიათ თამამად მიიღოთ ფუტკრის მტვერი და რას მოუხდა ახლა ჩემ შემთხვევაში? მე ქრონიკულად მაწუხებდა უძილობა, იმიტომ რომ ბავშვები დილას ადრე დგებიან სკოლაში და მე მერე არ ვწვებოდი, უკან არ ვბრუნდებოდი სკოლაში რომ უშვებდი ბავშვებს და ქრონიკულად მაწუხებდა უძილობა და ამ უძილობის გამო ყოველთვის ვიყავი დაღლილი, საშინელი დაღლილი, ორი კვირა რაც ვღებულობ აი ამას. და ამაში შედის ბ ჯგუფის ვიტამინები და ცილას შეიცავს. აი ხო ამბობენ რომ ხორცზე და კვერცხზე მეტ ცილას შეიცავს აი ფუტკრის მტვერი. და ეს ქრონიკული დაღლილობა მომეხსნა. დილით როცა ვდგები, აღარ ვარ დაღლილი, თავიდან დილიდანვე ვარ ენერგიული, ანუ საღამოს დაწოლის წინ მწუწნი, ამბობენ რომ ენერგიას მატებს, მაგრამ ჩემ შემთხვევაში მთელი ღამე ეტყობა მუშაობს, რომ დილით ენერგიულად გავიღვიძო და საერთოდ ვეღარ ვგრძნობ დაღლილობას, ეს სურდო ხო საერთოდ გაქრა და ალაგდა და პლუს, როდესაც ვთქვათ, ოდნავ ვიგრძნობ ენერგიის ნაკლებობას, ჩავწუწნი და რამოდენიმე ხანში ორი აბი სასწაულებს ახდენს. გირჩევთ ყველა იმ ადამიანს, ვისაც გაწუხებთ ქრონიკული უძილობა, ვინც დილით დაღლილები იღვიძებთ, ვინც მთელი დღის განმავლობაში ვერ ახერხებთ სრულფასოვან კვებას, აი ეს სრულფასოვან კვებას ჩაგინაცვლეთ თქვენ წარმოიდგინეთ და ვისაც გაქვთ ქრონიკულად დასავლეთ საქართველო თავიდან ვთქვი, რომ ნესტით არის გამორჩეული და ძალიან ბევრ ადამიანს აქვს ნესტის მიმართ ალერგია. აი ამ ალერგიას აგილაგებთ, რა თქმა უნდა, ალოესთან ერთად იქნება იდეალური, იმიტომ ალოე უწყობს ყველაფრის ათვისებას. ყველაფრის ათვისებაში ორგანიზმს. და ხო, კაი რეკლამა გავაკეთე, მაგრამ არ ვაჭარბებ არც ერთ სიტყვას. ეხლა ამ წტეღან, სანამ ჩავთავდი ვიდეოს, მაშინ მოვედი სამსახურიდან და საერთოდ თავს ვგრძნობ ისე თითქოს ახალი, გაღვიძებული ვარ, ენერგიულად გაღვიძებული, არ ვაჭარბებ არც ერთ სიტყვას, ისე მომწონს, თავიდან შევუკვეთავ აუცილებლად, მაგრამ მაქვს ჯერ ერთი თვე კიდე მეყოფა. ეს გახლავთ კალციუმი. პირველად შევიძინე კალციუმი, ჯერ არც კი გამიხსნია, მოდით გავხსნათ ერთად და ვნახოთ როგორია. მასში არის 100 ცალი, ასევე ფუტკრის თზეშიც არის 100 ცალი, ხო? კი, 100 ცალი, საკმაოდ ეკონომიურია და ნიორქონდაშიც არის 100 აბი. ეს კალციუმი შევუძინე გაბრიელს, ჩემ შვილს, სპორტით არის დაკავებული და ამ ბოლო დროს ძალიან არის სპორტით დაკავებული და ამ ბოლო დროს დაიწყო ფეხების ტკივილი. დილით როცა იღვიძებს, აქვს ფეხების ტკივილი. და ამაში შედის დ ვიტამინი ამ კალცში, შედის C ვიტამინი, შედის მაგნიუმი, შედის თუთია და ეს არ არის ჩვეულებრივი კალციუმი, ეს არის კალცი ჩელატი და კალცი მალატი და რა განსხვავება ახლა ჩვეულებრივი კალციუმისგან? ის განსხვავება, რომ მე როგორც ტრენინგებზე მაქვს მოსმენილი, იმას ვიმეორებ, იმიტომ რომ მე არ მიმიღია ჯერ, ანუ ბავშვს შევუძინე, გაბრიელს და ამბობენ ტრენინგებზე გვეუბნებიან, რომ და ძალიან ბევრ ადამიანს აქვს გამოცდილი, რას ამბობენ, რომ სისხლში არ ილექება, იმიტომ რომ კალციუმის დიდი ხნით, აუ ერთი წუთით, ნანუჩი, გაუღე ბავშვს, კარები არ გესმის? გაუღე. კარები გაუღე. ბოდიში. და არ ილექება სისხლში, არ ილექება თირკმელებში და როცა გამოვცდით, აუცილებლად გაგიზიარებთ თუ როგორი გაგიზიარებთ, მოკლედ, როგორ იმუშავებს გაბრიელის შემთხვევაში. მაგრამ ეს კალციუმი მინდა ვურჩიო ყველა ადამიანს, ვინც სპორტით ბატონო, ვინც სპორტით არის დაკავებული, ყველა ადამიანს ვინც ძალსახსროვანი სისტემა აწუხებს, ვისაც აქვს ნებისმიერი ძალსახსროვანი სისტემის დროს, განსაკუთრებით მინდა ვურჩიო ადამიანებს, ვისაც აქვთ მენოპაუზა, იმიტომ რომ მენოპაუზის დროს ორგანიზმიდან გამოიდევნება კალცი, იმიტომ რომ ის ჰორმონები, რაც ჭირდება ქალბატონებს, ყველა ორგანოსთვის, აღარ აქვთ, ან აქვთ შემცირებული რაოდენობით ჰორმონები და გამოიდევნება კალცი დიდი რაოდენობით და მენოპაუზის შემთხვევაში რისკი არის ძვლის გამოფიტვის და ძვლის გამოფიტვა ძალიან ბევრ პრობლემას იწვევს და ვურჩევ ყველა ადამიანს კალცის მოხმარებას, კალციუმის მოხმარებას. აი ეს კალციუმი განსხვავებით სხვა კალციუმისგან, ეს არ არის ქიმიური პრეპარატი, ეს არის საკვები დანამატი და ერთი წუთი ლაპარაკობ და ჩაგირთავ. საკვები დანამატი და ამის ხანგრძლივი მოხმარება თავისუფლად შეუძლია ყველა ადამიანს. არ ჩაილექება სისხლძარღვებში, არ ჩაილექება თირკმელებში, მოკლედ არ დაილექება. თუ კი რამე ზედმეტი მეც მიაწოდებ თქვენს ორგანიზმს, იმით გამოირჩევა საკვები დანამატი, რა კონკრეტულად ეს საკვები დანამატი ქიმიური წამლებისგან, რომ ის არ რჩება ორგანიზმში და რაც ზედმეტია, ორგანიზმი გამოდევნის თავისით, ანუ ზედმეტად არაფერს არ იტოვებს ორგანიზმი. და კბილის პასტა. ეს კბილის პასტა მაქვს ზუსტად ნახევარი, ერთი თვეა. წინა გამოწერაზე გამოვიწერე და ჯერ ნახევარიც არ არის ჩაცლილი. ვიყენებთ მე და ჩემი შვილები, ანუ ვიყენებთ ხუთი ადამიანი და არის ძალიან ეკონომიური, ამის თქმა მინდოდა და პლუს აქვს გამოირჩევა ძალიან ბევრი სასიკეთო თვისებით და ეხლა ჩამოვთვლი რა თვისებებით. მოკლედ, დავიწყებ იმით, რომ გაბრიელს აწუხებდა ხრწილებიდან სისხლდენა და ეს სისხლდენა გააჩერა, იმიტომ რომ მასში შედის პროპოლისი, შედის ალოეს ცოცხალი რბილობი და პიტნა და პროპოლისს აქვს ანთების საწინააღმდეგო თვისება, ალოეს რბილობსაც აქვს ანთების საწინააღმდეგო თვისება და ალოეს რბილობი პლუს პირის ღრუში ხო ვიცით, ყველაზე ბინძური ორგანოა პირის აპარატი და წმენს, არ ტოვებს არაფერს ცუდს პირის ღრუში, ანუ სოკოს, ბაქტერიას, ამ ყველაფერს, პარაზიტებს, ყველაფერს ანადგურებს პირის ღრუში. იდეალურია იმ ადამიანებისთვის, ვისაც აწუხებთ სტომატიტები, მაგალითად მე, იქედან გამომდინარე, რომ მქონდა დაბალი იმუნიტეტი, მქონდა განუწყვეტლივ სტომატიტი და ეს სტომატიტი აღარ მახსოვს როდის მქონდა ბოლოს. კიდე რიკო ვიდეოს წერ და ჩავის არა ქვია, მოგცემ კარგი? და ეს არის და ამირანი მოვიდა, კბილის პასტა, რომელსაც ამირანი, ჩემი პატარა ბიჭი, ვერც ერთი კბილის პასტა ვერ მივაკარეთ. არ მოწონდა არც ერთი გემოთი და ერთადერთი კბილის პასტა, რომელსაც იყენებს, პლუს აყუჩებს ყელის ტკივილს, შეგიძლიათ ჩაწუწნოთ ჩვეულებრივად. ყელის ტკივილს აყუჩებს, მოკლედ მეტი რა ქნას ხო კბილის პასტა. ბევრ რამეს აკეთებს ერთი სიტყვით და ეს გახლავთ ტუჩის ბალმი. ტუჩის ბალმი, ეს არ არის ჩვეულებრივი უბრალოდ ტუჩის ბალმი, ერთი ცალი ჩემთვის ვიყიდე წინ. ანუ ჩემთვის არ ვიყიდე, ნანუჩისთვის ვიყიდე წინა გამოწერაზე. მაგრამ ნანუჩიმ უარი მითხრა და მე რო დაინახა ჩემი შედეგი, იმდენად მოეწონა, რომ მასაც გამოვუწერე, ჯერ არ გამოუყენებია და რას აკეთებს ეს კბილის ბალმი? ამაში არის, ეს შედგება ალოეს ცოცხალი რბილობისგან, ჟოჟობას ზეთისგან და ფუტკრის პროპოლისისგან. და გარდა იმისა, რომ ტუჩებს ატენიანებს, გამშრალ ტუჩებს ზამთარი მოდის თუ არა აქვს მნიშვნელობა რომელი სეზონია ზამთარი თუ ზაფხული, ტუჩები ყოველთვის მიდრეკილი არის დასხდომისგან, რატომღაც ადამიანები ჩვენ ნაკლებ ყურადღებას ვაქცევთ ჩვენს ტუჩებს, მაგრამ ტუჩებს სჭირდება მოფრთხილება, ტუჩის კანსაც სჭირდება გაფრთხილება და ნუ ატენიანებს იდეალურად, კვებავს იდეალურად და შეგიძლიათ გამოიყენოთ აი ტუჩების ირგვლივ, სურდოსგან გამოწვეული აი სიწითლე რო იცის ცხვირთან, იმ დროს შეგიძლიათ გამოიყენოთ, ნებისმიერ ნაკბენზე შეგიძლიათ გამოიყენოთ, თვალის ირგვლივ სიშავეები თუ გაქვთ, იმ დროს შეგიძლიათ გამოიყენოთ და პლუს ნაოჭების პრევენციასაც ახდენს. ერთი სიტყვით იდეალური საშუალებაა და ბევრი რამისთვის გამოდგება ეს პაწაწუნა ტუჩის ბალმი. ტუჩის ბალმის გარდა ბევრ რამეში გამოგადგებათ და თქვენი განუყრელი მეგობარი გახდება, როგორც კი ერთხელ, როგორც კი წაისმენთ, თქვენი განუყრელი მეგობარი გახდება ეს ტუჩის ბალმი. მოკლედ ეს პროდუქცია მაქვს რა ხელთ, ეხლა სხვა რამეზე არ ვილაპარაკებ ნამდვილად, მაგრამ თუ კი სურვილი გაგიჩნდებათ, მოკლედ ამ ეფირის, ანუ ამ პირდაპირ ეთერის შემდეგ სურვილი გაგიჩნდებათ, რომ რომელიმე მათგანი შეიძინოთ, შემეხმიანეთ ტელეფონის ნომერზე 574 68 33 68 ან მომწერეთ პირადში და მე თქვენ გასწავლით, როგორ გამოიწეროთ თქვენ თვითონ. მე დაგეხმარებით, გადმოიწეროთ აპლიკაცია კომპანია Forever Living Products-ის. ეს გახლავთ რეფერალური კომპანია, ანუ რეფერალური ბმული მოყვება ჩვენს აპლიკაციას და ამ რეფერალურ ბმულს, როდესაც გაუზიარებთ სხვა ადამიანს, თავისუფლად შეუძლია თვითონ გადმოიწეროს აპლიკაცია და თავის smartphone-ში იქონიოს ბიოპროდუქტების თავისი პირადი მაღაზია.. აღარ მოუწევს ართ აფშიაქში რიგებში დგომა და როცა მას მოუნდება ნებისმიერ დროს თავისივე აპლიკაციიდან, თავისივე ონლაინ მაღაზიიდან შეძლებს გამოწერას და აქვე არ შემიძლია რომ არ დავამატო, ყველა შეუძლია დროთა განმავლობაში მოიპოვოს ფასდაკლება, მე მაგალითად ვსარგებლობ 30%-იანი საბითუმო ფასდაკლებით, თუმცა მინდა რომ მქონდეს 48%-იანი ფასდაკლება და ამისთვის ცოტა მუშაობაა საჭირო, გუნდის შექმნაა საჭირო და ძალიან მინდა, რატომ მინდა პირველ რიგში, იმიტომ მინდა რომ უწყვეტად მქონდეს ეს პროდუქტები ოჯახში, იმიტომ რომ ბიოპროდუქტებია და ცოტა ფასიც ბიუჯეტური არ არის ბიუჯეტური, იმიტომ რომ ცოტა მიჭირს შეძენა, ვაღიარებ მიჭირს შეძენა, მაგრამ ჩემი ხელფასიდან მესამედი გადადებული მაქვს ამისთვის, რომ ის მინიმალური რაც ჭირდება ჩემს ბავშვებს, შევუძინო ყოველთვიურად. და მინდა რომ მოვიპოვო 48%-იანი ფასდაკლება, მაგრამ 30%-იანი ფასდაკლების მოპოვება არც თუ ისე ძნელია, მე თუ შევძელი ყველა თქვენგანი შეძლებს ამის 30%-იანი ფასდაკლების მოპოვებას, ეს გახლავთ საბითუმო ფასდაკლება და 30%-იც არ არის ჩემთვის ცუდი, იმიტომ რომ საკმაოდ დიდ სხვაობას მაძლევს საცალო ფასსა და ფასდაკლებით შეძენის დროს. ჯანმრთელობას გისურვებთ ყველას, არ ვიცი რანაირი ვიდეო გამომივიდა, მაგრამ შევეცადე ჩემი შთაბეჭდილებები გამეზიარებინა და ჩემი გამოცდილება გამეზიარებინა ამ პროდუქტებთან დაკავშირებით და დამატებითი ინფორმაცია თუ დაგჭირდებათ, მე ახლა ამ ვიდეოს აუცილებლად დავურთავ თავზე ლინკს, ონლაინ მაღაზიის ლინკს, ასევე დავურთავ რეფერალურ ბმულს, სადაც რეგისტრაციის გავლის შემდეგ თქვენ თვითონ შეძლებთ თქვენივე აპლიკაციის სმარტფონში გადმოტანას და იქ უკვე სრულფასოვანი ინფორმაცია დევს აი ამ პროდუქციის შესახებ, მაგრამ დამავიწყდა იმის თქმა, რომ ეს ყველა პროდუქტი, სერტიფიცირებულია საერთაშორისო უმკაცრესი სერტიფიკატები აქვს მას, აი, ცოტა ოდენი აგერ შემიძლია გაჩვენოთ. ბევრ სერტიფიკატს ლობს, შეგიძლიათ აი ეს სერტიფიკატების ინფორმაცია მოიპოვოთ ChatGPT-სგანაც და ეს, ხელოვნური ინტელექტისგანაც და შეგიძლიათ ოფიციალურ გვერდზე შეხვიდეთ Forever Living Products-ის და იქვე შეგიძლიათ მოიპოვოთ ოფიციალური ინფორმაცია თუ რომელ სერტიფიკატებს ფლობს, მაგრამ ერთადერთი შემიძლია ვთქვა, რომ არც ერთი პროდუქტი გამოცდილი არ არის ცხოველებზე, იმიტომ რომ არის 100%-ით ნატურალური, ამ სერტიფიკატსაც ფლობს ეს კომპანია და ის ლაბორატორიები, რომელიცაც ფლობს კომპანია, ჩვეულებრივ დასახლებულ პუნქტებში, ანუ დასახლებულ ობიექტებზე აქვთ ეს ლაბორატორიები, იმიტომ რომ არ გამოყოფს რაიმეს მავნეს, რამაც შეიძლება დააზიანოს გარემო. ანუ არ არის სახიფათო ადამიანებისთვის. ჯანმრთელობას გისურვებთ ჩემო კარგებო, იმედია ინფორმაციული ვიყავი. და ზუსტად გადმოვეცი ის ემოცია, რის გადმოცემაც ნამდვილად მინდოდა თქვენთვის. კარგად იყავით და შეგიძლიათ გააზიაროთ აი ეს ვიდეო და შეიძლება არის ადამიანი, ვინც ეძებს ბიოდანამატს, სანდო ბიოდანამატს და ნატურალურ ბიოდანამატს და შეგიძლიათ აი ამ ადამიანებსაც მიაწოდოთ ინფორმაცია. კარგად იყავით. ბედნიერ უქმეებს გისურვებთ ყველას. ბოდიში ხმაურისთვის რა ვქნათ? სხვანაირად არ გამოდის.